ზიკას ვირუსი პირველად 1957 წელს აფრიკაში დაფიქსირდა და შემდეგ დაავადება აღმოსავლეთ აზიასა და წყნარი ოკეანის კუნძულებზე გავრცელდა. ზიკას ვირუსი პირველად 1957 წელს აფრიკაში დაფიქსირდა. შემდეგ დაავადება აღმოსავლეთ აზიასა და წყნარი ოკეანის კუნძულებზე გავრცელდა. დღესდღეობით ზიკათი დაინფიცირებულთა რაოდენობა ბრაზილიაში ჭარბობს. ინფექცია, რომლის გადამტანი კოღვა ადამიანებისთვის მომაკვდინებელი არ არის და სწორად მკურნალობის შემთხვევაში განკურნებადია. ამჟამად უკვე ვირუსი ფიქსირდება 58 ქვეყანამდე დაახლოებით და ესე იგი იწვევს დაავადებას, რომელსაც უწოდებენ ზიკას დაავადებას. დაავადება თვითონ სუბუქი მიმდინარეობით ხასიათდება. შეიძლება დაავადებულ ადამიანს გამოვლინდეს კლინიკური ნიშნები, როგორიც არის ცხელება, თავის ტკივილი, კუნთების, სახსრების ტკივილი, შესაძლოა იყოს გამონაყარი, აგრეთვე კონიუნქტივიტი, მაგრამ ეს სიმპტომები შეიძლება გამოვლინდეს ხუთი დაავადებულიდან მხოლოდ ერთს. მთავრდება მალე გამოჯამთელებით დაახლოებით ერთ კვირაში და ლეტალობას ფაქტიურად არ იწვევს. ზიკას ვირუსის დამახასიათებელი სიმპტომები თავის ტკივილი, სისუსტე, გამონაყარი და ტემპერატურა. ვირუსისთვის კონკრეტულ პრეპარატი არ არსებობს. მედიკოსები მკურნალობას სიმპტომებიდან გამომდინარე იწყებენ. ხდება მკურნალობა კლინიკური ნიშნებიდან გამომდინარე. ვაქცინა ამ ეტაპზე არ არსებობს, თუმცა მიმდინარეობს ოფლიოში მუშაობა მის საწინააღმდეგო ვაქცინის, ზიკა ვირუსის საწინააღმდეგო ვაქცინის შესამუშავებლად. ინფექციის წყაროს ამ ვირუსისას წარმოადგენს დაავადებული ადამიანი და დაავადებულიდან ჯამთელზე გადატანა შესაძლებელია მოხდეს ედეს სახეობის კოღო კვენის შედეგად. გარდა ამისა, დაავადებული ადამიანიდან ჯამთელს შეიძლება გადაეცეს სქესობრივი კონტაქტით და როგორც აღნიშნეთ, ორსულიდან ნაყოფსაც არის ვირუსის გადაცემის რისკი. ზიკას ვირუსი, როგორც სპეციალისტები ამბობენ, მხოლოდ ორსულებისთვის წარმოადგენს საფრთხეს, რადგან ბრაზილიელი მკვლევარების შედეგების მიხედვით ზიკას ვირუსით დაინფიცირებული ორსული უდიდესი რისკის წინაშე დგას. ამ შემთხვევაში 100%-დან 99 მიკროცეფალიით იბადება. ზიკას ვირუსი განსაკუთრებით ძალიან საშიშერი ორსულ ადამიანებში იწვევს ნაყოფის მიკროცეფალიის განვითარებას. ეს მიკროცეფალია არის, ესე იგი ნაყოფს შეუჩერდა თავის ტვინის განვითარება უცულში და შემდგომში, რა თქმა უნდა, დაიბადება ბავშვი, რომელსაც აქვს ძალიან პატარა თავი და ტანის ზომებთან შედარებით და შემდეგ გონება ჩამორჩენილია ესეთი ბავშვი. მედიკოსებმა რომ დაუკვირდნენ, ესე იგი ორსულებმა, რომელებმაც გადაიტანეს ეს ვირუსი, შემდგომში გაუჩნდათ ესეთი მიკროცეფალიანი ბავშვები და ეს იმატა ასეთი ბავშვების დაბადების რაოდენობამ და აქედან დაადგინეს, რომ ეს ზიკას ვირუსი განსაკუთრებით საშიში არის ფეხმძიმე ქალებში. ზიკას ვირუსის გავრცელების რისკი განსაკუთრებით ცხელ სეზონზე ზაფხულში იმატებს, როგორც დაავადებათა კონტროლისა და საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ცენტრის იმერეთის სამართველოს ხელმძღვანელი აცხადებს, საქართველოში ზიკას ვირუსი არ დაფიქსირებულა. შავი ზღვის ზოლში ორ წელწელში აღმოჩნდა გადამტანი კოღო და შესაბამისმა სამსახურებმა დროული რეაგირება მოახდინეს. მინდა დავამშვიდო ჩვენი საზოგადოება, რომ რა თქმა უნდა რისკი ყოველთვის არსებობს, მაგრამ რისკი არის მინიმალური. იქედან გამომდინარე, რომ ჩვენთან საქართველოში არ აგვაქვს ადამიანში არც ერთი დადასტურებული და ამ შემთხვევა ზიკას ვირუსით ავადობის და გვაქვს სამაგეროთ აღმოჩენილია, ყოველწლიურად კეთდება კვლევები დაავადებათა კონტროლის ცენტრის მიერ, რომ შევისწავლოთ, ვთქვათ, რა მწერები ვრცელდება ჩვენს ტერიტორიებზე. ზღვისპირეთში ორ წერტილში, ეს ძალიან მცირე რაოდენობა, არის აღმოჩენილი ზიკას გამომწვევი კოღო ედის ეგიპტი, თუმცა იქედან გამომდინარე, რომ ჩვენ არ აგვაქვს დაავადების რეზერვუარი, საფრთხე იმისა, რომ დღეს ეს დაავადება საქართველოში გავრცელდეს, არის ფაქტობრივად მინიმალური. პანიკის საშიშრება ნამდვილად არ არის, ვინაიდან მიუხედავად იმისა, რომ ამ დაავადების ძირითადი გადამტანი კოღო სახეობა ედის ეგიპტი არის დაფიქსირებული შავიზღვისპირეთის ზოლში, დაავადებული ადამიანი ჩვენ ჯერჯერობით არ აყვავს ქვეყანაში, შესაბამისად ის, რომ გავრცელდეს დაავადება ქვეყანაში, ძალიან მინიმალური არის. დაავადებათა კონტროლის ცენტრი და სოფლის მეურნეობის სამინისტრო პრევენციულ ზომებს სისტემატურად ახორ
ახორციელებს გამკაცრებულია მონიტორინგიც. ყველა წყალსატევები, ზღვისპირა ზოლები, სადღაც 6 მილიონ ჰექტარზე მეტი ტერიტორია მუშავდება შესაბამისი სადეზინსექციო საშუალებებით, რათა არ მოხდეს მწერების მიერ გადამტანი დაავადებების გავრცელება. ზიკას ვირუსზე უფრო მეტად გადამტანზე უფრო მეტად, მაგალითად მალარიის გადამტალი კოღოანოფილესი გვაქვს საქართველოში, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ მალარიის დაავადება გვაქვს. ესეთი ერთეული შემთხვევები შეიძლება იყოს ისიც შემოტანილი, მაგრამ ადგილობრივად არა გვაქვს ეს დაავადებაც. და ასევე დაავადებათა კონტროლის ცენტრი ძალიან აქტიურად ამუშავებს მთელ ზღვისპირეთში ყველა დახურული ტიპის შენობებს, სადესექციო საშუალებები ტარდება სოლფაკით. ხდება ორ ეტაპად ამ სამუშაოების ჩატარება. ერთი ეტაპი უკვე მიმდინარეობს მაის-ივნისის პერიოდში, მეორე ეტაპი განხორციელდება აგვისტოსა და სექტემბრის პერიოდში. დაავადებათა კონტროლის ეროვნულ ცენტრს აქვს შემუშავებული სამოქმედო გეგმა ამ დაავადების პრევენციის მიზნით და ეს გულისხმობს ეპიზედამხედველობის გაძლიერებას გამონაყრით მიმდინარე დაავადებებზე, აგრეთვე მონიტორინგის გაძლიერებას დაავადების გადამტან კოღოებზე. გარდა ამისა, გაძლიერებული არის ლაბორატორიული კვლევის შესაძლებლობები, რათა მოხდეს სწრაფი დიაგნოსტირება და დროული დიაგნოსტირება ამ დაავადების, და აგრეთვე მნიშვნელოვანი არის მოსახლეობის ცოდნის დონის ამაღლება. მედიკოსების განმარტებით, საქართველოში ზიკას ვირუსის გავრცელების საშიშროება არ არის და შესაბამისად მოსახლეობაში პანიკის საფუძველი ძარ არსებობს, მაგრამ რეკომენდაციის სახით ცხელ დღეებში მწერებისგან მაქსიმალურად თავის დაცვისკენ მოუწოდებენ.